საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია რეგიონების მოსახლეობას დავალიანების 50%-ის ჩამოწერას თავაზობს. აქციის პირობებით სარგებლობა რეგიონებში ყველა აბონენტს 1 ოქტომბრამდე შეეძლება, ანუ არჩევნებამდე. ოპოზიციის ნაწილი ამ აქციას ხელისუფლების წინასაარჩევნო პიარს უწოდებს, თუმცა საქმე შესაძლოა ამ მრჩევლის მოსყიდვასთანაც ქონდეს. Давалиенების ნახევრის გადახდა გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის აბონენტებს 1 ოქტომბრამდე შეუძლიათ. კომპანიაში ამბობენ, რომ აქცია მოსახლეობის წახალისების მიზნით დაიწყო. Абоненти, რომელსაც დაუგროვდა გადასახადი ამ წლების მანძილზე გადაიხდის 50%-ს, დანარჩენი 50% ჩამოჭრილი იქნება კომპანიის მიერ. Მიზანი არის ის, რომ მოხდეს ერთგვარი წახალისება მოსახლეობის. საკრებულოს წევრი ზაზა გაბუნია აქციას წინასაარჩევნო პიარის ნაწილს უწოდებს და ამბობს, რომ ამავე კომპანია მათეულობით მოქალაქეს დავალიანების თვეებზე გადანაწილების თხოვნა არ დაუკმაყოფილა. განვლილი ამ კომპანიასთან ჩვენი ურთიერთობის, მოქალაქეების ასაური ურთიერთობის, აი ამ ტრადიციის გახსენების, შეხსენების ფონზე, არავის არის საფუძველი არ მოხდა. ვერაუდე, რომ მათაც ამ ადამიანების ასე მძიმე სოციალური და თუჭირი ფონის გამო მიიღეს ეს გადაწყვეტილება. ეკონომიკის ექსპერტი დემურ გიორხელიძე აღნიშნული კომპანიის მიერ დაწყებულ პროექტს Global TV-ს აქციას ადარებს და ფიქრობს, რომ იმ შემთხვევაში, თუ სახელმწიფო Global TV-ს აჯერიმებს სანქცია გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიასაც უნდა დაეკისროს. დაისაჯა ის ფირმები, რომლებიც ასოცირდებოდა თქვათ პოლიტიკურ ოპონენტთან და ხელისუფლება საკუთარ თავს არ ჯის, იმიტომ რომ კანონმდებლობა მის ხელშია. ცხოვრება იმაშია, რომ ამ შემთხვევაში არის წყალი და იმ შემთხვევაში იყო თეფშები. ამიტომ არც ერთი თუ არ ჯარიმდება გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია, ასევე არ უნდა დაჯარიმდეს გლობალის. რეგიონების მოსახლეობის უმრავლესობას აქცია მოსწონს, ნაწილი კი მას სახელმწიფოს მხრიდან მოსყიდვის მცდელობა დაფასებს. ძალიან გვიხარია და მომავალშიც ვითხოვთ, რომ მარტო წინასაარჩევნებოთ არ იყოს ეს. ეს არის არაპირდაპირი მოსყიდვა ამ მრჩევლის, ეს არის წინასაარჩევნო დაპირება. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაში ბრალდებას აქციის წინასაარჩევნო დაწყების თაობაზე უარყოფენ და ამბობენ, რომ პროექტი საჭიროების შემთხვევაში შესაძლოა მომავალშიც გაგრძელდეს.